პირველი მგზავრი მივიყვანეთ და ეგრევე მოგვცა მეორე შეკვეთაც. აი ერთ წუთში მივაკითხავთ ახლა მგზავრს. Dzień dobry. Dobry. Marcin. Tak. Złota 61, tak? Mhm. To oznaczone jest takie miejsce, tam jest tunel. Tak. Nie, sorry, czekaj. Okej. Ten. To mam jeszcze jedną osobę jeszcze. Tam z maja. No dobra, zaraz to zostań, żeby to. Nie, bo były trzy faktury, nie? To 70. Bo to były trzy faktury. Nie, trzy faktury były. Dzięki, მილego dnia. Так, ჩვენ ახლა მოვიყვანეთ მგზავრი. და რა გამოგვივიდა ჩვენ ახლა ამ შეკვეთიდან, აბა შევხედოთ, ესე იგი ნაღდი ანგარიშსწორება იყო. 13 კილომეტრი, 33 ზლოტი და ვიმგზავრეთ 23 წუთი. კარგია, იდეალურია. ერთი ორ ნახევარზეა თითქმის. კარგია. თან ისიც კარგია, რომ ახლა საათშიც რო ორი შეკვეთა გააკეთო უკვე ეგეთი, უკვე ადიხარ მაინც სადღაც 60-დან 70 ზლოტამდე და საათში რო 60 და 70 ზლოტი გააკეთო, უკვე იდეალურია, სულ რო 10 საათი იმუშაო დღის განმავლობაში და სულ ეგეთი შეკვეთები ქონდეს, გამოდის უკვე რაღაც 600 ზლოტი გამოდის. ვნახოთ, რა იქნება დღის ბოლომდე.